ხანდაზ მუფა საერთაშორისო დღეს ესტაფონში. ფაროსანას საწინააღმდეგო მეთოდებზე საინფორმაციო შეხვედრები იწყება. დღეიდან პოლიეთილენის პარკების მოხმარება იკრძალება. Პირველი ოქტომბერი ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეა. ხანდაზმულთა დღე აღნიშნეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტში. Humanitarul Kavshir Katarzisis iniciativit Katarzisis beneficiarebistvis da ghvatsmosili zestaponelebis pativsatsemat kulturisa da shemokmedebis tsentrshi ghonisieba gaimarta 20 qvelaze gamorcheul khandazmus Katarzisis direktorma Pasiani sachukrebi da sigelebi gadasa ghonisieba munitsipalitetis meris organizebit da zestaponis feroshenadnobi karkhmes finansuri mkhardacherit ganxortsielda khandazmulta saertashoriso dghe 1 oktyobri ეს გაეროს ასამბლეამ მიიღო 1990 წელს საქართველოსში დამკვიდრდა 2003 წელს გარდა იმისა რომ მიულოცავთ ჩვენ მათთვის საჩუქრებით ვარ გამზადილი რომელსაც გადავწერთ მაპატიოს სხვაებმა ხანდაზმულებმა რომლებიც ზესტაფონში ძალიან ბრავლად არიან და შევარჩიეთ მხოლოდ 10 ხანდაზმული მოვიწვიეთ მათ შესაბამისად გადავწერთ სიგელებს მიულოცავთ ეს პროექტი ხორციელდება მერიასთან ერთად და უერთდები ამ დღეს და ჯორჯიან მანგანეზის სახელით, ჩვენი ხელმძღვანელობის სახელით თუ თითოეული მომუშავის სახელით ულოცავ ყველა ხანდაზმულს და ერთმანი ალბათ უფალს ყველამ ერთად შევთხოვოთ, რომ ეს ადამიანები ჩვენთან ერთად კიდევ დიდხანს იყვნენ იმ გამოცდილების გაზიარების მიზნით, რომელიც მათ ცხოვრების გზაზე შეიძინეს. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ ჩვენ მოგვიგონეს ამ სიბერის დროს და გაგვახარეს ეს ძალიან დიდი სიხარულია ჩვენთვის რადგანაც მოხუცი აღარავის არ უნდა აღარავის აღარ ახსოვს პატივი ეცი სიბერეს ის შენი ხვალინდელი დღია ყველა ახალგაზრდა სუსურებ დიდხანს სიცოცხლეს და ხანდაზმული ყოფილიყოს და დიდხანს ბედნიერად ეცხოვრო ელს იმერეთის რეგიონის ზოგადად და მათ შორის ესტაფონის მუნიციპალიტეტიც აღმოჩნდა საკმაოდ კრიტიკულ მდგომარეობაში ფაროსანას თვალსაზრისით. იმერეთის რეგიონალური სამმართველოს უფროსის თქმით, მიუხედავად სახელმწიფოს მიერ გატარებული საბრძოლო ღონისძიებებისა, მავნებელმა იმერეთი და მათ შორის ესტაფონი მნიშვნელოვნად დააზარალა. რუსუდან ძიძიშვილმა მოსახლეობის საყურადღებოდ დაანონსა, რომ ოქტომბრისთვის დასაწყისიდან რეგიონალური სამმართველოს წარმომადგენლები სოფლებსა თუ თემებში საინფორმაციო საკონსულტაციო ხასიათის შეხვედრებს პერმანენტულად გამართავენ და ადგილობრივ მოსახლეობას მობილიზაციისკენ მოუწოდა. რუსუდან ძიძიშვილმა ისიც დასწინა, რომ შემოდგომისთვის აზიური ფაროსანა უკვე საცხოვრებელ სახლებში დაიწყებს შესვლას და აუცილებელია მოსახლეობა გაეცნოს და აითვისოს მავნებლის მექანიკური ბრძოლის მეთოდები. შეხვედრები გვექნება ასევე თემებში და სოფლების მიხედვით ადგილობრივ მოსახლეობასთან. ამ შემთხვევაშიც მე ვისარგებლებ თქვენი ტელევიზიით და თხოვნა მექნება მოსახლეობასთან, რომ ნებისმიერი ინფორმაციის დროს, როდესაც მათ ეტყვიან, რომ ფაროსანას საკითხებზე საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები და რეგიონალური სამართველო შემოდის სოფლებში, მოსახლეობის მაქსიმალური მობილიზება იყოს, ვინაიდან ჩვენ მოსახლეობას მივცემთ სწორედ იმ საჭირო და აუცილებელ ინფორმაციას, რომელიც საჭიროა ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლისათვის. ხაზგაუსა უკვე შემოდგომაზე, როგორც კი ოდნა ვაცილდება გარემოში, ფაროსანა დაიწყებს უკვე შენობებისკენ თავშესაფრის ძებნას. ამიტომ მოსახლეობა აღმოჩნდება გაცილებით უფრო მძიმე მდგომარეობაში, ვიდრე ვიყავით აქამდე. აქამდე დაკმაყოფილდა მხოლოდ და მხოლოდ მოსავლის დაზიანებით, მაგრამ ეხლა შემაწუხებელი გახდება უკვე საცხოვრებელ ბინებში. ამიტომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა საჭირო ინფორმაციას, რაც შეეხება ბრძოლის მექანიკურ ღონისძიებებს, რომლებიც ყველაზე უპრიანი იქნება ამ შემთხვევაში, ფაროსანა
მოსანაწინააღმდეგ, სწორედ ამ ღონისძიებების ინფორმაციით შევალთ მოსახლეობასთან. 2018 წელს თერმული ნისლით და ცივი შესხურებით 600,000 ჰექტარზე მეტი შეიწამლა, რაზეც 150 ერთეული მაღალი გამავლობის სპეცტექნიკა მუშაობდა. რაიონის მასშტაბით კი ფაროსანას საწინააღმდეგო დაახლოებით 1500 ფერომონი იყო დამონტაჟებული. Პირველი ოქტომბრიდან ერთჯერადი პარკების მოხმარება ეტაპობრივად იკრძალება. პლასტიკის პარკებს ბიოდეგრადირებადი პარკები ჩაანაცვლებს. ეს გლობალური საკითხია. პლასტიკის ნარჩენებმა ძალიან სერიოზული საფრთხე შეუქმნა ეკოსისტემებს, ეკოლოგიასა და ადამიანის ჯანმრთელობას. ის ფაქტობრივად ყველა ცოცხალ ორგანიზმზე უარყოფითად მოქმედებს. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა ქვეყნებში შესაბამისი ღონისძიებები ხორციელდება და მათ შორის საქართველოშიც გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები. ეს არის პლასტიკის პარკების ბაზარზე განთავსების შეზღუდვა. პლასტიკის პარკი გარემოში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ იშლება. მას ცხოველები ხშირ შემთხვევაში იყენებენ საკვებად და არსებობს სხვადასხვა მონაცემები იმის შესახებ, რომ ასეულობით მილიონი ცხოველი იღუპება პლასტიკის პარკებისგან. პლასტიკის პარკი დაშლის შემთხვევაში ჯერ კიდევ შეიცავს სხვადასხვა საშიში ნივთიერებებს. ძალიან რთულია მისი გადამუშავება, ძალიან სერიოზულ თანხებთან არის დაკავშირებული. აცხადებენ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის სამსახურში. იმავე განცხადების მიხედვით, პოლიეთილენის პარკების ბიოდეგრადირებადი პარკებით ჩანაცვლება ფასის ზრდას გამოიწვევს, თუმცა ეს მნიშვნელოვანი არ იქნება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ოფიციალური დოკუმენტების დამზადების და მათი გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი ქონების მოტყუებით და უფლების ფაქტზე ერთი პირი პასუხისგებაში მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა სახელმწიფო ქონების მოტყუებით და უფლების მიზნით დაამზადებინა ყალბი საკადასტრო აზომვითი ნახაზები და ყალბი ცნობა თითქოს და მის საკუთრებაში გადაეცა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 184 და 362 მუხლების მეორე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ოფიციალური დოკუმენტების დამზადების და მათი გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი ქონების მოტყუებით და უფლების ფაქტზე ერთი პირი პასუხისგებაში მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა სახელმწიფო ქონების მოტყუებით და უფლების მიზნით დაამზადებინა ყალბი საკადასტრო აზომვითი ნახაზი და ყალბი ცნობა თითქოს და მას საკუთრებაში გადაეცა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. აღნიშნული ყალბი დოკუმენტების გამოყენებით დანაშაულში მხილებულმა პირმა საკუთრებაში დაირეგისტრირა ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე ერთ-ერთ ტბაში არსებული 1807 კვადრატული მეტრი ფართობის კუნძული. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 184 და 362 მუხლების მეორე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. ამ ეტაპზე ტარდება შესაბამისი ღონისძიებები აღნიშნულ დანაშაულებრივ ქმედებაში მონაწილე სხვა პირების გამოვლენა მხილების მიზნით.